დღე სასწავლებელია. ცხოვრების ყოველი დღე მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია. ერთ დღეში არ ვიცი რანაირად შეიძლება ერთ დღეში ისწავლო ყველაფერი, ან ერთ დღეში მოხდეს შენი ტრანსფორმაცია. გაჭირვებამ მასწავლა ბევრი რაღაც. ხო, რანაირად უნდა იცხოვრო გაჭირვებასთან ერთად. ხო. მე ვიცი რანაირად უნდა იცხოვრო გაჭირვებასთან ერთად. ახლა მასახში შედარებით აღარ არის ისეთი, მაგრამ ეს მასწავლა ცხოვრებამ, რომ არ შეიძლება კაცი იყო უმადური, იმიტომ რომ მანდ მაინც არ ახარ შენ ახლა ისეთი როგორც სხვა და არ ფული არ არის მნიშვნელოვანი. იმ გაჭირვების გადალახვა მნიშვნელოვანი. და ადამიანად რო დარჩები, მაშინაც კი აი ეგ არის მნიშვნელოვანი. ისე ყველა ადამიანი ადამიანია, როგორ ფიქრობთ? არა, კაცი ადამიანი არ არის ყველა ადამიანი ადამიანი. ქვია მხოლოდ ადამიანი. და რა აქცევს ადამიანად ადამიანს? ადამიანობა, სიყვარული. სიყვარული აქცევს ადამიანად.